uite tot, trebuie să gădă oadă. Thank you. Ai să te ce de la sus, la epicire. E bade gai gai. E bade gai sau tot. Jobia წესების დაცვით ვიმგზავროთ. Უბრალოდ დაიფიქსირეთ გაიზოროთ ეს. საპატრულო პოლიციის დეპარტამენტი უცხებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილების შესაბამისად ქალაქ თბილისის მეტროპოლიტენში ახორციელებს მონიტორინგს. Კერძოდ, პატრულ ინსპექტორები, რომლებიც პატრულირებენ ქალაქ თბილისის მეტროპოლიტენში, შემსვლელ პუნქტთან აკონტროლებენ მოქალაქეებს, რომ ეკეთოთ პირბადეები და ასევე დაიცვან პირბადის ტარების წესები, ასევე დაიცვან დისტანცია და გადაადგილების უსაფრთხოება.